ალილო და ალილოდაო, ქრისტეს მახარობელნი ვართ, ქრისტეს შობას მოგილოცავთო, ალილოდა. გილოცავთ შობას. დღეს გვაქვს მსვლელობა, ალილო. ადრე ეძახდნენ ჭონას, ჭონაზე გავდივართ. მოვივლით მთელ აფრიკას. გალობით, სიმღერით და მოვლოცავთ მთელ უბას შობას. ალაგერი კირპიჩი ტასკალი. ყველას დაესწრეთ. გილოცავ, სულ ბედნიერად იყავი, ჯანმრთელად იყავი, სიხარული, სიტყვა არ მოგაკლოს უფალმა. მრავალს დაესწარი ბედნიერად და ბედნიერად შენ დედმამასთან ერთად. ვარსკვლავები ბრწყინვალები. აჩი როგორ ახარ? გილოცავ, რაღაც დაესწარი. რავა, რავა, აი ხარ. ო გიო! გიო როგორ ახარ? გილოცავ გიო. აი შენ კალენდარი საჩუქი. და კიდე აიღე. კალენდარი საჩუქი. ყველა გილოცავ, ყველას მრავალს დაესწარით. ჩარა მიდიან ესე. ძალიან გილოცავ შობა 2026 წლის შობას. გამარჯობა. ხო და ზარულიო, ერთი ჭიქა არაფერს არ უზავს, ამის არ დაულეველო, არ გამოვა. სულ ყველას მოგილოცავ დღევანდელ შობას და ქრისტე იისუს ჩვენ გულებში, ღმერთო დალოცე ჩვენ. მამაო ჩვენო, რომელი ხარ სატანშინა, წმინდა იყავს სახელი შენი, ყოველი სუფრება შენი, იყავ ნება შენი, ვითარცაც სათაშინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა, ხური ჩვენი არსობისა, მომეც ჩვენ დღეს, გამოვიტევე ჩვენ თანამდებები ჩვენი, ვითარცაც ჩვენ მიუტევებ თანამდებთა მათ ჩვენთან, განუ შემიყვანებ ჩვენ გასაცდელსა, არამედ მიხსენ ჩვენ ბოროტისაგან. რამე თუ შენი არ უფალო და ზაიძება მამისა და დისა და წმინდისა სულისა დამარადე და უკუნისამდე. ამინ. ჩვენთაგანის ოჯახში, უფალი ჩვენ შემოგვესვას ჩვენს ოჯახებში. მიულოცო ჩვენს ქვეყანას, ჩვენს სამშობლოს, ჩვენს ერს. მილოცავთ ყველას და მართლა რაღაც დაგვასწრებს. შობა გაგვითენოს სიხარულში. გილოცავ, შობა ახალს, მრავალს დაესწრო. სიხარული ბედნიერება გქონდეს. ჩვენ არ არის ამავეებს, მრევლს და მთელ საქართველოს სწავლობს. სიყვარული და ბედნიერება გქონდეს. მარიამ, დედი ხო არ არის იაკობი და რატო? მარიამ, გილოცავ. გადი მაგ, გაგახაროთ უფალმა. Аминь. ალილოდა, ალილოდაო, ქრისტეს მაფარობელნი ვარ, ქრისტეს შობას მოგილოცავო, ალილოდა, ალილოდაო, 25-სა დეკემბერსა, ქრისტე ისვა ბეთლემშინაო. ალილოდა, ალილოდა, მოგვილოცეთ. გილოცავ. სრულიად საქართველოს ულოცავ. ის წყალობა. არ მოკლებოდეს და ბეთლემში შობილმა ქრისტესმა არ უგვაკლოს წყალობა. გაიხარეთ. მადლობა. აი სად მრავალს კარიად კარგი. ვერ ახარ. მადლობა. მაგარი ბიჭი. კონგოს ჰაერის უშვა არ არის რა. ისა. აგერ არის მამაო, წამოდი. წამოდი. უთხარი წამოვიდნენ. მრავალს დაესწარი, ბედნიერად, ჯანმრთელად, სიწყალობა არ მოგვეკლოთ. მადლობა დღევანდელი დღისათვის. გილოჩავ ყველას გილოჩავ. აი ძველები გაიხსენეთ, ძველები. ვინც ხართ დარჩენილები და ახალგაზრდებმა მოგვბაძეთ ძველები. გილოცავთ შობის დღესასწაულს, მრავალს დაესწარით. მთელ საქართველოს ულოცავთ კონგოდან. აფრიკიდან. გილოცავთ ყველას, მთელ საქართველოს ამ ღია და ლამაზ დღეს რა. ეგეც გამარჯობა, გილოცავთ შობას ყველას. გილოცავთ, მრავალს დაესწარით ბედნიერი და თქვენ რო გაგიხარდება და თქვენს გულებს რო გაუხარდება, ესეთი წელი გქონოდეთ შობის მადლით და შობის სიხარულით. გილოცავთ შობას ღვთისწყალობა, მადლით, ისევ არ მოკლებოდეს და აბა გაიხარეთ ამ დღესასწაული, ეს არის ყველაფრის დასაბამი დღესასწაული და გილოცავთ შვილო შობა ახალ წელს. ჯანმრთელები, ბედნიერები, ჩვენი ახალგაზრდობა. გახარებულები იყვნენ და მშვიდობიან საქართველოში ეცხოვროთ. და აი ხანდაზმულ ხალხი რო პატივისცენ უყვარდნენ და მოკლედ ყველაფერს კარგს უსურვებ ჩვენ ახალგაზრდობას თომა. გახარებულები და გამრავლებულები მშვიდობიან საქართველოში ეცხოვროთ ჩვენ. ლევან და მრავალ შობას დაგვასწრებს ყველა ერთად. ისა, მოგილოცავთ ყველას ამ დიდებულ დღესასწაულს. აბა ღვინო ვის არა აქვს? რო ბედნიერი შობა და ჩვენ გულებში შემოსულიყოს უფალი ჩვენ იესო ქრისტე. ვანო! ჩვენი გულები გაითმის უფალს. სიყვარული, სიმდაბლე და სიმშვიდე. მოგილოცავთ ყველას, გაიხარეთ. მომზადით. ახა! ლევან, ესო. ახა, ეს დამამართლე, ლევან. პეფსი. მიაწოდეს იქ. მრავალ შობას დაგვასწრებს. გაიხარეთ. გილოცავთ ყველას შობას. აი ესე გამრავლდით. ქრისტიანი ხალხი. ყველას. ხო და ვეძახი და მამა ილია არ ჩანს. მამაო. მრავალი შობა ახალი წელი. მრავალს დაგეწარით სულ შობა ახალი. აი სარაჯი. რა რამდენიმე ჯგუფს. თომა ინტერვიუს ვაძლევ. მრავალ შობა ახალ წელს დაესწარით სულ. ჯანმრთელად, ბედნიერად. იხარეთ ბედნიერად. აი მაჩუქეს. და მერე ჩვენ ოჯახებში შემოგვესწარს ქრისტე. გვეწეოდეს. ქრისტე შობით მადლობა. არა. ცაცაკე. გაიხარეთ, აბა მრავალ დანარჩენი თქვენ გააგრძელეთ კიდევ. ყოველ წელიწადს მატება ძმაო და მრავლება გქონოდეს უფრო მეტი და მეტი ყოფილიყავით. გაგიმარჯოთ, კარგად იყავით, მაგრად იყავით. შობას გილოცავთ იესო ქრისტე. ჩვენი შვილები, ჩვენი მოგვიწვის საინტერესო, საყვარელი და სამეგობრო პიროვნება, რომელთანაც საერთო გვეპოვოს ყოველთვის ყველა თაობაში. იესო ქრისტე. აჩი, აფრის არაფერი არ გინდა. სიყვარული ყველაზე დიდი ვაჟკაცობა, წინებების აღჩვენა ყველაფერი თავისუფლება. სიკეთე ქონოდეთ, უმეტეს მადლობა სტუმრობის, მასწავლებლობის. ჩვენ რამდენი წელია ამას აკეთებთ და კუთხე მეზობლობა უბანი დაგილოცოთ. საბა. სიმყარე და სიყვარული ერთმანეთს. ჭიქა, ჭიქა. გამას დაესწარით, შობის მადლი შეგეციოთ ყველას. ღმერთმა დალოცოს ჩვენი საქართველო, რომ მთელი საქართველო ტაძრად ღვთისა იყოს, რომ ღმერთმა გააფრთხილოს საქართველოს სულიერად, რომ ჩვენთან იყოს ღვთისმშობელი მარადის, რომ წმინდა გიორგიმ დაგვიცვას ხელოვნი და უხილავი მტრისაგან, რომ ჩვენ ერთმანეთი გვიყვარდეს და ამით შეიტყოს უფალმა, რომ ჩვენ უფლის შვილები ვართ. დაგლოცოს უფალმა ყველაფერი. გაიხარ. ვაჟკაცურად ავიტანოთ პირად-პირადი განსაცდელები. გაიხარ. აი ეს არის. ჯიგარი ხარ. მე მოვალ კიდე ერთი ბევრს არ ვიტყვი ნინო და ერთი 30 წლის მერე კიდე მოვალ და ასე ჯიგრულად დამხვდი. კარგი? როგორც უფლის ნება აი. გაიხარ. მრავალშობა ახალ წელს დავესწრეთ, ბედნიერი. მრავალ დაგვასწროს მიშება ღმერთი. ამინ, მრავალ დაგვასწროს მამამა და ქირსეს ბუგა ხომ? ილოცა შობა ახალ წელს. მრავალს დაესწარით, მრავალ შობა ახალ წელს. შობის დილა გაგთენებოდეთ, ბედნიერი, სიხარულით აღსავსე. თითოეული ჩვენგანის გულში შობილიყოს ქრისტე. ო, რა დაგვიჯახე რა. მრავალს დაესწარით, იცოცხლეთ, დღე გრძელეთ, იბედნიერეთ. ქრისტეს შემოსული იყოს ჩვენს გულებში და დაემკვიდრებინოს ის, რის გამოც დაიბადა და მადლობა იმას, რომ ესე ლამაზად ჩატარდა ყველაფერი. ილოცავ შობას! ილოცავთ შობის ბრწყინვალე დღესასწაულს. ულოცავ მრევლს. ავტომის სახელობის ტაძრის მრევლს და მე რამდენად ვარ აქ და მრავალს დაესწარით. მადლობა ლევან. ილოცავთ შობის დღესასწაულს, გაიხარეთ შობის სიხარულით, იდებას უფალმა რომ თითოეული ადამიანის გულში შემოვიდეს უფალი და აავსოს უფალმა ჩვენი გულები სიკეთით, სიყვარულით და სიმშვიდით. გაიხარეთ. გაიხარეთ. მრავალ შობას დაესწარით, ჯანმრთელად, ბედნიერად, სულ ყველანი, მთელი საქართველო, ჩვენი მრევლი, ჩვენი მამაოები და მთლიანად სრულიად საქართველოს. ვულოცავ და ვუსურვებ ყველაფერს კარგს. Господь сказал Аврааму: ты станешь отцом всех народов, и размножу потомство твое, как звезды небесные, как песок на берегу моря. Это начало исполняться, когда ученики, когда апостолы здесь проповедовали Евангелие, Слово Божие здесь проповедовали. И многие люди, тысячи, миллионы спасались. Христианство распространилось по всей там Европе, но по всей земле. И до сегодняшнего дня вот здесь вот христианство проповедуется и исполняется. Поэтому Христос, Спаситель наш, здесь управляет церковью нашу. Он есть Царь царей, Господь господствующих, да? Нам только Аминь. Надо слушаться и веровать. Иисуса Христа, да, веровать и соблюдать то, что Он говорит. Дай Бог вам здоровья. Читать Новый Завет. И вам тоже. Спасибо.